მაგრამ ერთი არის ძალიან უცნაური რა. კარგად მოგეხსენებათ სააკაშვილის ხელისუფლების მიიღო ეგრეთ წოდებული თავისუფლების კარტია და აღნიშნული აქტით დაუშვებელია საფჭოთა სიმბოლიკების გამოყენება და აი ხა მე მაინტერესებს مين და კითხვა დაუსვა იმ ადამიანებს რომლებიც არიან დღეს საკანონმდებლო ორგანოში. 9 მაისს აბა ფაშისტური გერმანიის დროშები თუ დაგამოვიდა ეს ომის ვეტერანები? есть дроша, რომელიც ანუ წითელი дроша, რომელიც არის, საფჩუდაკავშირის дроша. 있고 გამარჯვების дроша, რომელიც სხვათა შორის ჩვენმა თანამემამულე კანთარიამ აღმართა რაიხსტაგზე. ეს არის გამარჯვების სიმბოლო და ეხლა როდესაც ეს ადამიანები იყريبებიან 9 მაის გამარჯვების სიმბოლოთი უნდა აღნიშნონ ეს ეხლა ლბგტ თემის დროში და იმის ფაშისტური გერმანიის დროში ხوارში იმას იზამენ გამოვლენ და აი ცოტა უცნაური რაღაცა თუ ჩვენ ვამბობთ რომ სახელმწიფოების მიღებული პევრი კანონი არის საკმაოდ ესე იგი ანტისახელმწიფოებრივი და შეიძლება შემთხვევაში შეესაბმელია. აი მანამდე ამას ამას რატო ვეთახმებით? თუ ჩვენ უნდა აუყვეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ეხლა რაღაცა კლიშეებში გვაქცევენ. ეხლა მე გადავავლე ამ ლიბერალურ მედიას თვალი, თავარ არხს ტვე პირველ, კავკასიას ფორმულას არც ეს ტელეკომპანიას არ მიულოცია 9 მაისის გამარჯობა ჩვენი ვეტერანებისათვის. გასაგებია ეს თღევანდელი რუსეთის ხელისუფლება არ მოგწონდეს, არ მოგწონდეს პრეზიდენტი, მაგრამ ის царშული, ის არის ჩვენი გამარჯვების царშული და ეს ომი ქართელებთან მოიგეს. ახლა ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ გამარჯვების დღეზე, ყველაზე დიდი დამსახურება და ყველაზე მეტი წვილი ამ გამარჯვებაში შეიტანა კრუთელობამ. იმიტომ რომ ქვეყნის ლიდერი პირველი პირი იყო სტალინი, მისი მარჯვენა ხელი, ბერია იყო, პიროვნება რომელიც მათ ატომური ბომბი შექმნა და ყველა პროცენტულად ყველაზე მეტი ჯარისკაცი გაуშვით ჩვენ ომში 700.000-მდე ქართველი, აქედან 300.000 დაიღუპა ფაქტიურად ყოველი 10 ოჯახის წევრი მა განიცადა ზັກმაო დიდი ზიანი, ანუ დაიღუპა ახლობელი და ოჯახის წევრი და აქედან გამომდინარე ეს ხალხი წtildeობს რომ ესე იგი ლამის საბჭოთა კავშირი გაიგეოს ფაშისტურ გერმანიას